Şapsia şi şeytanile show-biznesis tzarmadgelebi Nato Metonidze, Maya Jabuani, Nikarseladze, ansambli Kuchis Biçebi, Liza Bagrationi, ansambli Forte. Ratom agar chenan isini scenaze da ratom ar itsoven koncertebshi monatsileobis misaxebat politikur mizezebze tavad dablokili momgarlebi saubroben. Liza Bagrationi ახლა მხოლოდ ქვეყნის გარეთ და მეგობრების წრეში მღერის. Უკვე მესამე წელია ქართულ სცენაზე არ უმღერია. Თავად მომღერალი ამას ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების მიმართ თავისი პოზიციის ღიად გამოხატვას უკავშირებს. Მე უკავშირებ თქვა საკანში სიარულს, მე უკავშირებ ყველგან ღიად დაფიქსირება ჩემი პოზიციისა. Მე უკავშირებ თქვა ჩემ პოზიციას ამა თუ იმ საქმიანობასთან დაკავშირებით. Მას არც სატელევიზიო შოუებში იწვევენ და არც შოუ-ბიზნესის შესახებ მომზადებულ გადაცემებში, თუმცა მიიჩნევს, რომ მის სიმღერაზე მნიშვნელოვანი დღეს სხვა რამეა. Მე კიდე ერთხელ აღნიშნავ, მე არასდროს არც ერთ პარტიის წევრი არ ყოფილვარ, მე არასდროს არც ერთ პარტიაში შესვლას არ ვაპირებ, მაგრამ მე ყოველთვის შევეცდები, რომ დავაფიქსირო ჩემი აზრი. Ansambli Forte show-biznesis წრეში პოპულარული და კონცერტებით განებივრებული მანამდე იყო, სანამ მისმა ერთ-ერთმა წევრმა ზურამ ანჯავიძემ გირგულიანის მკვლელობის ფაქტზე თავისი აზრი საჯაროდ გამოთქვა. Forte-ს შევიწროება ამის შემდეგ დაიწყო. პირველივე ესეთი საჯაროდ დაფიქსირებული ჩვენი პოზიციის შემდეგ ვიგზენი, ანუ შედეგს არ დაუყოვნებია. Ზურამ ანჯავიძე ამბობს, რომ სთხოვდნენ არ გამოეხატა საჯაროდ საკუთარი პოლიტიკური სიმპატიები, სანაცვლოდ კი მანქანას და სამსახურით უზრუნველყოფას პირდებოდნენ. თავიდანვე დაიწყო ეს რაღაც, რაც შევიწროება ქვია, რასაც პრობლემში ჭხირების ჯოხების გაჭხირა ქვია და ანუ ეს პირველი მე ვამბობ აპრილის სანამ 7 ნოემბერი მოხდებოდა. Ნატო მეტონიძე, ნინი ქარცელაძე, ქუჩის ბიჭები, ეს მომღერლების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც ქართულ სცენაზე დიდი ხანია არ უმღერიათ. კონცერტები თბილისში ხშირად კერძო კომპანიების ინიციატივებითაც იმართება, თუმცა დაბლოკილი მომღერლების განმარტებით ეს კომპანიები ხშირად ხელისუფლების განახით მოქმედებენ.